ინგასთან ნებართვათ ხელნარჩი გრანიტის მოპოვებაზე კომპანია პრომექს პლუსის იურისტი ჩვენს ჟურნალისტს მიუთითებს, რომ შესაბამისი საქმიანობის ნებართვა აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრომ გასცა. თუმცა უწყებაში აცხადებენ, რომ კომპანია სასარგებლო წიაღისეულს უკანონოდ მოიპოვებს და აღნიშნულისთვის პრომექს პლუსი ერთხელ უკვე დააჯარიმეს. კომპანიასთან პრეტენზიები აქვს ადგილობრივ მოსახლეობასაც. თამარ კიკნაძე ესაუბრა მათ დეტალები მის რეპორტაჟში. ხელნარის მეურნეობაში გამავალი ეს გზა 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე გრანიტის მოპოვების მიზნით დაწყებული აფეთქებების შედეგად ჩაიხერგა. ადგილობრივებისთვის გაურკვეველი მიზეზით სამუშაოები 10 თვეზე მეტია შეჩერებულია. მოსახლეობას შედეგად ჩამოშლილი ციტრუსის და ხეხილის ბაღები, დაზიანებული სასმელი წყალი და რამდენიმე კილომეტრიანი შემოვლითი გზა დარჩათ. დამინადგურეს, რა თქვენ ხედავთ, ვენახი, ხეხილი, მანდარინი, მოსახლეობა, სასმელი წყალი, რა თქმა უნდა, გზა. ბავშვები სკოლაში აქედან ვერ დადიან, შორი მანძილით დადიან. რა მე ვითხოვ ამ დამეხმარე. უგზოების გამო მოსახლეობას პრობლემები ექმნება მოსავლის აღების დროსაც, იმის გამო რომ ტრანსპორტით გადაადგილება შეუძლებელია, ათობით ტონა მოსავლის გატანა ყანიდან ხელით უხდებათ. მოსახლეობის თქმით აქ საფრთხე მაღალი ძაბვის გადამცემ ანძასაც ელოდება, რადგან გაუმაგრებელმა ნიადაგმა შესაძლოა ისიც ჩამოიტანოს. ამ ძაბუის იქე დგას, თუნა წამოვდნენ გადაიღეთ ჩემი პატარა სახლი, მაგრამ ჩემი ნაშრომია, მე მინდა რომ აი მას ვითხოვ რომ რაც გააფუჭეს ის გააკეთო. სკორის რომ დაგჭირდეს, სკორი ვერ მოდის ეზოზე. აი არის აგე მეზობლები ციტრუს ძრუგით, ძრუგი ძიდავენ, 2 ტონა და 3 ტონა მანდარინი, ხუნგა. მოსახლეობას ეჭვი კომპანიის საქმიანობის კანონიერებაში ცეპარება და აცხადებენ, რომ ისეთი სიმძლავრის აფეთქებების ნებართვას, რომლის შედეგადაც ქვის ნამსხროვები საცხოვრებელ სახლებსაც წვდებოდა, დასახლებულ პუნქტთან სიახლოვეს გეოლოგები არ გასცემდნენ. იყო აფეთქებების დროს რყევები, ისეთი მაგალითად 2-3 ბალიან მიწისძვრას რომ ახლავს რყევები, ისეთი პატარა ნამსხროვებსაც იქნებდა ამ აფეთქებების დროს. კარიერის მოპოვებისთვის აფეთქებებს აქ კომპანია პრომექს პლუსი აწარმოებდა, რომლის იურისტიც აცხადებს, რომ აჭარის ფინანსთა სამინისტროს მიერ გაცემული ნებართვის მიუხედავად სამუშაოები ენერგო კომპანიის მოთხოვნით შეწყდა. როგორც გოჩაკამკი აცხადებს, საქენერგომ უსაფრთხოების მიზნით მათ დამატებითი საექსპერტო დასკვნები მოთხოვა, რაც სამუშაოების შეჩერების მიზეზი გახდა, თუმცა საქმიანობა ერთი თვის ვადაში განახლდება. გზა კი მისივე თქმით სამუშაოების დასრულების შემდგომ გაიხსნება. სამუშაოები ხორციელდება აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს და მიღებული ლიცენზიის საფუძველზე, მაგრამ ტერიტორია, რომელზეც გადიოდა ეს სალიცენზიო ნებართვა, გადიოდა მაღალი ძაბვის გადამცემ ხაზზე, რომელიც თავიდან არ იყო გათვალისწინებული. შესაბამისად, დაჭირდა სპეციალისტების ახალი დასმის გაკეთება. ახლა დადგინდა, რომ სამუშაოების წარმოება ამ მაღალი ძაბვის გადამცემ ხაზებს არანაირ ზიანს არ აყენებს. აქედან გამომდინარე, სამუშაოების დასრულების შემდეგ, რა თქმა უნდა, ჩვენი კომპანია აღადგენს ამ გზას. სხვა ინფორმაციას გვაწვდიან აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროში. აქ ამბობენ, რომ მათ საქმიანობის წარმოებისთვის შესაბამისი ნებართვა არ ჰქონიათ. 2012 წელს შემოვიდა ტექნიკური ზედამხედველობის სამსახურის სახელზე კოლექტიური წერილი სოფელი თხინარის მცხოვრებლების, რომელშიც ნათქვამი იყო, რომ გაურკვეველი პირები ახდენდნენ კლების ფეთქებას და შემდგომ მის გატანას. დადგინდა, რომ აღნიშნულ სამუშაოებს აწარმოებდა კომპანია პრომექს პლუსი, რომელსაც ჰქონდა ლიცენზია, თუმცა არ ჰქონდა ამ ბრძანებით გათვალისწინებული E-პუნქტი შესაბამისი ბურღვა ფეთქებადი სამუშაოების პროექტი და ნებართვა სამუშაოების განხორციელების. რის შემდგომ შედგა ადმინისტრაციული სამართალდამღოვის ოქმი და აღნიშნული კომპანია დაჯარიმდა 1000 ლარის ოდენობით. ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროში ასევე აცხადებენ, რომ კომპენსაციის გაცემის საკითხი საგამოძიებო ორგანოების კვლევის საგანია.